საქართველოს კულტურის და ძეგლთათვის სამინისტროსა და სომხეთის კულტურის სამინისტროს შორის თანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. მემორანდუმის თანახმად სამინისტროები 2018 წლებში უზრუნველყოფენ სხვადასხვა კულტურული ღონისძიებების ერთობლივად ორგანიზებას. მოვილაპარაკეთ იმაზე, რომ ორივე მხრიდან სპეციალისტები იქნებიან ჩართულები ამ პროექტებში, რომ ახალგაზრდა სპეციალისტები, სტუდენტები იქნებიან ასევე ჩართულები ამ პროცესში და მოუთმენლად ველოდებიან სამუშაოების და ამ თანამშრომლობის დაწყებას. დღეს ჩვენ ხელი მოვაწერეთ ურთიერთ თანამშრომლობის მემორანდუმს, რომელიც შეეხება კულტურის სხვადასხვა დარგს, მათ შორის კინოს, თეატრს, სახვით ხელოვნებას. მემორანდუმი ორ ქვეყანას შორის თანამშრომლობის გაღრმავებას შეუწყობს ხელს.